თეული მათგანი აი დღეს სულ ეს დღეები ვარ ოჯახთან, თანამებრძოლებთან ურთიერთობაში და თითოეულ მათგანს აქვს თავისი ისტორია. თითოეული მათგანი როგორ იბრძოდნენ, როგორ მოხდა მათი დაღუპვა, რაღაცა განსაკუთრებული ისტორიებია, რომლებზეც შეიძლება მთელი წიგნები დაიწეროს და ფილმები გაკეთდეს. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ამ პროცესში თანაზგომისთვის აფხაზურ მხარეს. მისკმერებისთვის და განსაკუთრებით კიდე წითელ ჯვრის საერთაშორისო კომიტეტს, რომელიც ყველაფერს აგეთებს, რომ ეს პროცესი არ შეფერხდეს. დღეს ჩვენთვის ემოციურად მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრების, წითელი ჯვრის წარმომადგენლების და რა თქმა უნდა ჩემი კოლეგა სამინისტროს ბატონი სოზარ სუბარის უწყების თავდაუზოგავი შრომის შედეგად შესაძლებლობა გვაქვს პატივი მივაგოთ ჩვენი მებრძოლების სულებს და მათი ცხედრები ღირსეულად მივაპაროთ მიწას. ეს ის ადამიანები არიან, ვინც ჩვენი ქვეყნის სამშობლოს მთლიანობისთვის, სიმტკიცისთვის და სიძლიერისთვის იბრძოდნენ. ეს არის გახსენების დღე იმ გმირების, რომელსაც სიცოცხლე დადეს ქვეყნისთვის. ასე რომ ჩვენ უნდა მათ პატივი ვქცეთ, დავიხსენოთ, არ დავივიწყოთ და ამათ მაგალითზე გავზარდოთ შვილებს. ძალიან მძიმეა, 25 წლის შემდეგ მოხდა გადმოსვენება და ოჯახებს ექნება შესაძლებლობა კიდევ ერთხელ დაიტირონ. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი, თუმცა ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გადავდგათ ნაბიჯები, რომ მოხდეს შერიგება, მოხდეს აფხაზების და ოსების, ჩვენი ძმების და დების დაბრუნება. მადლობა სოხუმში დარჩენილ ხალხს, რომელმაც უთხრა ჩვენ სტრუქტურებს, სად არის ეს სამარხები. მადლობა საერთაშორისო ორგანიზაციებს. ვარ გმირი შოთა ჯღამაძის შვილი. мама ჩემი იყო ტუბერკულოზის მთავარი ექიმი 30 წლის განმავლობაში და იქ დახვრიტეს საოპერაციო მაგიდიდან გამოიყვანეს და იქ დახვრიტეს. და წლების განმავლობაში ეს ისტორია ყოველთვის მესმოდა და ვიცოდი რომ мама ჩემი იყო გმირი და მაგრამ ერთია რომ გესმის, მაგრამ მეორეა როდესაც რეალურად სახელმწიფო ესეთ დონეზე ერთვება და ესეთ ღონისძიებებს ატარებს.